შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო მზადდება სტუდია კოცის ბაზაზე. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. როსტომ ჩხეიძე, შავი ჩოხა. ქაქუცა ჩოლოყაშვილის ცხოვრების ქრონიკა. თავი მე-16. ტრაგედია 20 მაისი. ეღიმებოდა ალექსანდრე სულხანიშვილს იქ სანატორიუმში. ლუარსაბ თათქარიძეობას შემულობს და მე მაინც არ ვიცოდე 5 ხინკალზე მეტი არასოდეს უჭამიაო. ეს 5 ზღვარი იყო თუ რა? ქაქუცას ეთყობა სწორედაც ზღვრად დაედგინა და გადამეტება ეთაკილებოდა. საერთოდაც შეფიცულთა შორის ყველაზე ცოტა მჭამელად ითვლებოდა, თუმცა სხვების დაზრახვასერიდებოდა. მის მკაცრ მოთხოვნებს შორის ნაყროვანების აკრძალვა გამოტოვებული გახლდათ. ამ ერთს თმობდა. ცდილობდა მხოლოდ საკუთარი მაგალითით მიეხვედრებინა ტყის ძმები, მაინც და მაინც ზემოთ არ აღკრათო, მაგრამ ხინკლის სურნელი ისე აბრუებდათ, ბელადის თავშეკავებას აღარ დაგიდევდნენ და მალაქია მაისურაძეს 50 ცალიც ვერ აწყობდა. არც სხვები აკლებდნენ ხელს, განსაკუთრებით გამოირჩეოდა ელიზბარ ვაჩნაძე, ალექსანდრე ბადურაშვილი თუ კურდღელა. მიხა ხელაშვილს პოეტის სახელიც ვერ უშლიდა, ტოლი არ დაედო მადიანად მომლხენ შეფიცულთათვის და 1-2 სხვაც აჭარბებდა დანარჩენებს. ხინკლის მომზადებაში კი ჩაერეოდა ხოლმე ბელადი და ისეთი ხელოვნებით მოახვევდა, მე ამბოხენი გაოგნებულნი შეხურებდნენ, პირსაც განსაკუთრებულად იკბარუნებდნენ და ჩუმჩუმად გამოხურებდნენ ქაქუცას, იქნებ თავისი გარჯის ნაყოფს უფრო მეტად გაუსინჯოს გემო. 5-ს არც მაშინ სცილდებოდა. ერთხელ მოხდებოდა ერთადერთხელ სერგო მაისურაძეს რომ სთხოვდა 5 ხინკალიც გადამინახეო. იმ წუთას თუ არ წაწვდენია მე-6-ს, მოგვიანებით მაინც მოინდომა თავისი ნორმა გაემეორებინა. სერგო დაფაცურდებოდა, ხის ჯამზე დააწყობდა და თაროზე შემოდგამდა მის მიწურ ოთახში. ვახშმობისას მოიკითხავდა გადანახულ კერძს ბელადი. სერგო მირბენით კი მიირბენდა თაროსთან, მაგრამ ერთიც არ დახვდებოდა წამლად. ჰოი, რა ვაი უშველებელი ატყდებოდა, ვინ შეჭამა და ვინ შეჭამაო. ყველა ელიზბარ ვაჩნაძეზე მიიტანდა ეჭვს და ის რომ ისე გატყვინდებოდა, ვითომ არაფერი ესმისო, ყველა დაიბეჯითებდა, სწორად გვიეჭვიაო. განაწყენდებოდნენ შეფიცულნი და ის ისაა საყვედურებით რომ დააპირებდნენ მის ავსებას, ისევ ქაქუცა დაიხსნიდა უხერხულობისაგან. არაფერია, არა უშავს რა. და ხუმრობაში გაატარებდა, თითქოს ამის ჩამდენს ხალისის გამოწვევას დომებოდეს და მხოლოდ ამიტომ მოესუფთავებინოს ის ხის ჯამი. ისიც მდუმარედ შეიფერებდა. მიხას გული არ მოუსვენებდა და მეორე დღეს იუმორისტული ლექსით შეეხმიანებოდა ხინკლების გაქრობას. თან მის ვინაობასაც გაშიფრავდა, თორემ მოამისოდ ლექს მარილი მოაკლდებოდა. ალექსანდრეს 2-2 წყარი ჩარჩებოდა ხსოვნაში. ელიზბარ ბელადს ხინკლებსა ჰყარავს, ჩვენ კი გვიხდება ჭირადაო. ეპიგრამას ჩვევია და უხდება ჰიპერბოლიზება, თორემ რა ჭირად გახდომა ყოვლად უწყინრად ჩაევლო. თუ გახუმრება ყოფილიყო და ელიზბარსაც მოეთმინა მისი სახელის ხსენებას, სიცილ ხარხარით უახყვებოდა. არა, ამ მიხასაც რა ძალიან მოენდომებინა, მთელი თავისი ნიჭი
იმ სტრიქონებში ჩაექსოვა თუ რა. ელიზბარი თავს ისე დაიჭერდა, თითქოს მას არც არაფერი ეხებოდა და ის ელიზბარიც ვიღაც სხვა იყო. სულაც გამოგონილი პერსონაჟი, მიხას ძველი რეპერტუარიდან გადმოყოლილი. ხანი რო გავიდოდა, ალექსანდრეს გული არ მოუთმენდა და თანამებრძოლს ჩაეკითხებოდა, ეს რა ჩაიდინეო. ის კი თავისებურად ჩაიცინებდა, მე მეგონა შენ დამალე ხინკლებიო და ისიც სიცილს ასტეხდა. მიახვედრებდა, თუ კაცი ხარ, სერიოზულად არ მიიღო. ის ეპოპეა ისე გამოვლიეთ, გაკვირდებოდი 5 ხინკლისათვის არასოდეს დაგიმატებია და ახლა ლუარსაბ თათქარიძეს რომ ედრები, რას ედრებიო? ლუარსაბი მარტო ეგ ხომ არ არისო, რაღაც ამის თქმას დააპირებდა ქაქუცა და ხელს ჩაიქნევდა. როდის მოვაბამ თავს ამ ფრაზის ჩამთავრებას, უფრო ხალისზე რომ ვიქნები, დაე მაშინ ვარკვიოთ ლუარსაბ თათქარიძის ხასიათიო. წვადის ნაჭრები კი არ დაუთვლია წინამძღოლისათვის, ანიქნებ გასახსენებლად იზედმეტა. უფრო ასე აგონდებოდა, წვადის შიშხინიც რომ არ დაკლებიათ და საკლავიც უხვად ჰყავდათ. დაუწერელ კანონად ესეც შემოეღოთ, რომ საკლავისათვის თითი არ დაეკარებინათ, თუ ვინმე პარტიულს ან კომკავშირელს არ ეკუთვნოდა. მაშინ კი მოგეცალ ხენა, აუცილებლად გამოიყოლიებდნენ ცხვარსა თუ ძროხას და მერე ხელების ფშვნეტით მიაჩერდებოდნენ მზარეულთა ტრიალს. არც ხუმრობასა და სიცილს მოიკლებდნენ, არც ფანდურის აჟღერებასა და სიმღერას, არც ცეკვა თამაშს. ასე გადაითენებდნენ ზამთრის გრძელ ღამეებს და ელოდებოდნენ ტყის გაფოთვლას. ქაქუცას ცეკვას არ ახსენებს, ერთხელაც რომ ეცეკვა, მემუარის აღუნიშნავი არ დარჩებოდა. ვერაფრის დიდებით ვერ აუყოლიებიათ და ამ პასაჟის ჩამკითხველს იშთაბეჭდილება დარჩება ალბათ არც ყვარებია და არც ეხერხებოდა ცეკვა, თორემ მთაში ზამთრის ღამეებით გაბეზრებულს ერთხელ მაინც როგორ არ მოულიდა საცეკვაო ფერხულში ჩაბმის ჟინიო. არადა განთქმული გახლდათ ქაქუცა ჩოლოყაშვილის ცეკვა, როგორც საუკუნის წინათ ალექსანდრე ორბელიანის. მიამბოხეთა შორის ბადალი არც ერთს არ მოეძებნება და ერთმანეთს თუ შეეტოლებიან. რა სიზამ, ბელადობა ბევრ რამეზე უარის თქმას ავალებდა და როგორც დარდიმანდობასა და მოლხენობაზე უნდა აეღო ხელი, ისე ცეკვაზე. გინდ ერთხელ ვერ მორეოდა სურვილს და გინდ ყოველდღე დროსტარებაში ყოფილიყო. უკვე სულ ერთი იქნებოდა. შეფიცულთაგან ერთი კაციც არ გამოჩნდებოდა მისი გამკილავი. ის ერთი გადახვევაც აცდებოდა იმ იდეალურ წარმოდგენას თავისთვის, რომ შეექმნა ბელადობაზე ქაქუცა ჩოლოყაშვილს და ვერასოდეს აპატიებდა თავს სისუსტის გამოჩენას. ზამთრის ღამეები გადასაგორებელი გახლდათ. წინამძღოლი თავშეკავებას ამჯობინებდა იმ თვეებში და შეფიცულნი ვერც გაიხსენებდნენ ამ დროს დიდი საქმე რო ჩაედინოთ. განსაკუთრებით მაინც იმ მიდამოებში ერიდებოდნენ ქარიშხლის გამოწვევას, სადაც იმხანად დაბინადრებულიყვნენ. მცირე დავალებათა შესასრულებლად 3 ან 5 კაცი იგზავნებოდა, თორემ რაზმის დაყოფა ათეულებად და სამეულებად არა მარტო საბრძოლო მოქმედებისათვის გამიზნულიყო, არამედ სამზადისის დროისათვისაც. გახსოვს სანოვაგისა და თამბაქოს დარიგება,
ვასო თამაზაშვილს რომ მიამდე დიდ ქართველად და პატიოსან პიროვნებად რომ გვეგულებოდა ყველას. ეკითხებოდა ალექსანდრე და ძალდაუტანებლად წამოჰკრავდა ფიქრი. ნეტა ამჟამად სად არის, რა ბედი ეწია, ჯერაც ტყეებს შეფარებია თუ ტყვის წერა გახდაო. ქაკუცასთან მოერიდებოდა ამ ეჭვის გამჟღავნებას და მის გასახალისებლად გაიხსენებდა. ალბათ გსმენია ბიჭებმა ხუმრობით ნაჩხოზი რომ შევარქვითო. ბოლშევიკური ხელისუფლება საგულდაგულოდ გადაკეტავდა საქართველოს ჩეჩნეთს შორის მიმოსვლის გზებს. თან ეს ზვავებიც ძალიან ართულებდა ურთიერთობას ამ ორი ხალხის პატრიოტებს შორის, მაგრამ არც ესენი ისხდნენ გულხალდაკრეფილნი და ფარული ბილიკებიც აღმოეჩინათ და სათანადო კაცებით შეერჩიათ, მეგზურობას რომ ტვირთულობდნენ საკუთარ თავზე. ქაკუცა რამდენი დღე ამზადებდა ალექსანდრე სულხანიშვილს ჩეჩნეთში გასამგზავრებლად და ამასთან მოკლე წერილსაც მისწერდა ათაბეი უმაევს, თის ჩეჩნებში განთქმული შეიხის შვილსა და თვითონაც გავლენიან პიროვნებას. ბარათში ეწერა, ჩემს მეორე თანაშემწეს გიგზავნი და იქნებ დახმარება აღმოუჩინო მომხრეთა გასამრავლებლად. არა მარტო მთისა და ბარის გავლენიან ჩეჩნებში, არამედ მათ ახლობელ ეროვნებებს შორისაცო. ჩეჩნებს უნდა გაეყვალათ გზა მთელ ჩრდილო კავკასიასთან მოკავშირეობისათვის, რომელიც დაიწყებოდა სამხედრო პოლიტიკური ურთიერთთანადგომით და დაგვირგვინდებოდა კულტურულ საგანმანათლებლო ხიდების აღდგენა გამტკიცებით. ქაკუცა ჩოლოყაშვილი, როგორც სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პიროვნება, არ ფიქრობს და არ შეიძლება ფიქრობდეს მარტოდენ რუსეთის უღლის გადაგდებაზე. მას შემდეგ როგორ გაგრძელდება კავკასიის ცხოვრება და რა ადგილს მოიპოვებს საქართველო ამ ქვეყნებსა და ეროვნებებს შორის. არანაკლებ საზრუნავია და დაე ამ ყოველივეს აქედანვე ჩაეყაროს საძირკველი. აგერ უკვე მეორედ უწევდა საგანგებო მისიით გამგზავრება. ის პირველი მისია თითქოს ჩაიფუშა, რაკიღა ჩეჩნეთსა რაზმებს დაშლა მოუწიათ ხევსურთა აჯანყების დამარცხების გამო, მაგრამ მზად რომ იყვნენ დასახმარებლად, ეს უკვე ყველაფერს ნიშნავდა და მორალური ატმოსფეროს შეცვლამ სასიკეთო კვალი დააჩნია ამ ორი ხალხის ურთიერთობას. ერთბაშად მოათავა თავდასხმები და კაციობა მათ შორის. ჩვენ შევძელით მთიელებისა და ჩეჩნების დაკავშირება, მათ შორის შვიდობის ჩამოგდება. საამაყოდ ესახება ეს სასიკეთო ცვლილება ალექსანდრე სულხანიშვილს და წუხილით ცოტა უნელდება წაგებული აჯანყების შემყურეს. თლად ამაოდ არ ჩაულია შეფიცულთა რაზმის თავგამოდებულ ბრძოლებსო. ხმა თურმე მეხივით გავარდებოდა ჩეჩნეთში, ქაკუცას მიერ გამოგზავნილი კაცი და მისი თარჯიმანი არიან ჩამოსულნიო და მეორე დღესვე დაიწყებდნენ მოსვლას მახლობელი სოფლების თავკაცები. ერთ კვირაზე მეთხანს გასტანდა დელეგაციათა დენა, შეიარაღებულნი რომ მოდიოდნენ და ადასტურებდნენ მზადყოფნასა და შემართებას. ალექსანდრე თავით ბოლომდე გააცნობდა ათაბეის ქაკუცა ჩოლოყაშვილის სამხედრო პოლიტიკურ პროგრამას, თანაც ის ჩინებული ორატორიც გამოდგებოდა და თანდათან ალექსანდრეს აღარც უწევდა ვრცელი ახსნა განმარტებანი. ათაბეი თვითონაც მშვენივრად აგვარებდა ყოველივეს და არტმუნებდა თვისტომთაც და სხვა კავკასიელთაც, ქართველებთან ტრობით საკუთარ თავსაც დავიღუპავთო. საერთოდ უნდა მოღებოდა ბოლო მტრობას ქართველებსა და ჩეჩნებს შორის, რაკიღა
საერთო მტერი გასჩენოდათ, თანაც ასე საშიში და წამლეკავი. თუ კი ჯებირს ვერ იგრძნობდა სოფლიო ბატონობისაკენ მისწრაფებისას. საამაყოა და ამდენად გულახდილად მინდა ვთქვა, რომ ჩვენ სავსებით მივაღწიეთ ამ დიდ მიზანს. ის რაც თავდასხმების აღკვეთით დაიწყო, საერთო კავკასიურ პოლიტიკად დგინდებოდა და ალექსანდრე ბატონიშვილის მინავლებული ხსოვნაც ლავინდებურად ბრუნდებოდა ჩრდილოელ კავკასიელთა ცნობიერებაში. ქაკუცა ჩოლოყაშვილს უნდა განეახლებინა ის ხსოვნა. ქაკუცას სახელიც უნდა შერეოდა იქაურ ლეგენდებს და ჩრდილოეთ კავკასიელნი ამჯერადაც ისევე აღარ დაგიდებდნენ ხორციელი კაცის შემოსვას მითოსური საბურველით, როგორც თავის დროზე შეხურებდნენ ორ განზომილებაში ალექსანდრე ბატონიშვილს, ხორც შესხმულსაც და ზეციურ მხედარსაც ერთსა და იმავე დროს. ის რაც დავით აღმაშენებლის ლაშქარს მოელამდა დიდგორის ბრძოლის ჟამს, მოგვიანებით კი ვაჟა-ფშაველას ჯარისკაცის მზერაში გაიელვა სასწაულებრივ ხილვად, იმ ზეციურ მებრძოლად ქართლის ცხოვრების ქრონიკებში დავით აღმაშენებელს რომ შველოდა და მისი ხელახლა გამოჩენის წყურვილი ასე უმძაფრესი მონატრება ხალხისა ვაჟა-ფშაველას ამოეთქვა. ასე ამოჩენილიყო ჟამიდან ჟამზე ქართველთა მფარველი სული, ძველ მემატიანესა და ახალი დროის პოეტს ერთნაირად რომ მოელამდებოდათ. აკაკი წერეთელიც სიმბოლოდ დასახავდა და ბაშიაჩუკში ასევეც განაზოგადებდა მფარველი სულის შერკინებად ალავერდის ტაძარს შემოხვეულ გველეშაპად. ნიკოლოზ ბარათაშვილს კი სწორედაც ალექსანდრე ბატონიშვილის სახებად გაესიმბოლოვებინა ეს განცდა, შეფარულად, მაგრამ გაცხადდებოდა ეს საიდუმლოც და სწორედ ქაკუცა ჩოლოყაშვილის გამოჩენის ჟამს, ალექსანდრე ბატონიშვილის ხატს, კვლავ რომ დაუბრუნებდა ქვეყანას აირაღად, იმედად, ხელისუფლების ჟინად. სივგომბორის მთას რამდენჯერმე შეეხიზნებოდნენ, ხან ერთ ადგილას და ხანაც მეორეს. დროებით იმ მტევრსაც შეარჩევდნენ, რომლის ზევითაც ტყე აღარ იზრდებოდა. მარტოდენ იალაღებია და ზაფხულობით საქონლის ან ცხვრის ბინები მიმოიფანტებოდა ხოლმე და პირველ ღამესვე, შვაღამისას, დარაჯის გარდა ყველას ღრმა ძილით რომ ჩაეძინებოდა, უეცრად ქაკუცა წამოჯდებოდა და მაშინვე ალექსანდრე სულხანიშვილსა და ელიზბარ ვაჩნაძეს წაჰკრავდა ხელს. ბიჭები გააღვიძეთო, რატომ? ალექსანდრე რომ ჰკითხავდა, რატიღა საშიშროება ვერაფერი იგუმანა და დარაჯიც ისე გაყუჩებულიყო, საფრთხისას ასე რა დაადუმებდა, ქაკუცა აუხსნიდა. ცუდი სიზმარი ვნახე, ვიღაც ქართველმა ქალმა მითხრა, აქედან წაიყვანე რაზმიო. მაშ სულ ეს იყო? სიზმრის გულისათვის გაეღვიძებინა? ალექსანდრე შემაშფოთებელს ვერაფერს დაინახავდა ამ მოლანდებაში და აქ დასარჩენად მიზეზს გამოჩხრეკდა. სამი კაცი რომ ყავს გაგზავნილი სანოვაგეზე, ისინი ხომ ვეღარ გვიპოვიან აქედან თუ წავალთო. ელიზბარიც მაინც და მაინც არ შეფიქრიანდებოდა და ალექსანდრეს შეეშველებოდა, ოღონდ არც ბელაც გაუტეხდა ხათრს. რაზმელები ახალდაძინებულები არიან და კიდევ ეძინოთ და დილით ადრე გაუთენებლივ წავიდეთ აქედან,
გაგზავნილი რაზმელებიც მოვლენ მანამდისინო. ქაქუცა საკუთარ თავს დაამუნათებდა, ასე რატომ ავღელდი და ავჩქარდი, ბოლოს და ბოლოს გარიჟრაჟზედაც შეიძლება სხვა ადგილის საპოვნელად დაძვრავო და თანამებრძოლებს დაყაბულდებოდა. შვაღამე გადაცდებოდა და ქაქუცა კვლავ გამოაფხიზლებდა ორივეს. ახლა რაღა მოხდაო? იგივე ქალი დასიზმრებოდა და გაემეორებინა, წადით აქედანო. ნუ თუ ეს დაჟინებაც არ იყო აინუში ჩასაგდები და ბელადი ყურს აღარ დაუგდებდა ალექსანდრესა და ელიზბარს და მტკიცედ ბრძანებდა. დააღვიძეთ ბიჭები, ახლავე უნდა წავიდეთ აქედან. რაღა გაეწყობოდაო? ეს შესიტყვება ძალდაუტანებლად ამჟღავნებს თანამებრძოლთა განწყობილებას. განმეორებულ სიზმარსაც რომ არ ანიჭებენ რაიმე მნიშვნელობას და ბინის გამოცვლა მხოლოდ ქაქუცას ახირება ჰგონიათ. დამორჩილებით ემორჩილებიან ცხადია, მაგრამ გუნებაში ალბათ ორივე ბუზღუნებს. ან ეს სიზმრები რა იტეხა? ან ნეტა ამჯერადაც ჩვენთვის დაეჯერებინაო. რაზმელებსაც საჩქაროდ გააღვიძებდნენ და გადანაცვლებითაც უკან მოუხედავად გადაინაცვლებდნენ, ასე მეოთხედი კილომეტრით. გრძნობს რაღაც უნდა მოხდეს, რაღაც უბედურებას დააღწიონ თავი. ზედიზედ ორი გამოცხადება შემთხვევით არ გაიელვებდა, ეს ფორიაქი უამბოდ არ ჩაივლის. ისე ეპიკოსის ხელში ამგვარი სურათები განსაკუთრებულ მნიშვნელობას რომ იძენს და შეთხზვასაც არ ერიდებიან მემუარისტმა ლამის ხელიდან გაუშვას და საკუთარი თვალით რომ არ დარწმუნებულიყო როგორ გადარჩენოდნენ გარდაუვალ დაღუპვას, იქნებ სასხვათა შორისოდაც აღარ გახსენებოდა. გმირის თავგადასავალს წარმოსახავს და ასეთ დროს მის ერთ ახირებაზე ყურადღების გამახვილება აბა რა საჭიროა? არც იფიქრებდა ეტყობა რაღაცავს გადაურჩითო, მაგრამ რაკიღა იმავე ღამეს ცხადად აუხდებოდათ ბელადის სიზმარი. ალბათ განგებისაგან მხსნელ ანგელოზად მოევლინა ის ქართველი ქალი, არაერთ ჩვენგანსო. ცდილობს სიზმრის არსებას ჩაუკვირდეს და ცრუ რწმენათა, როგორც თვითონ სჯერა, იქეთ განსჭვრიტოს რაღაც უფრო მეტი. თავისთვის კი ასე ირწმუნოს. ხშირ შემთხვევაში ალბათ ცხოვრებისეული გამოცდილება ჰქონდა საფუძვლად, რომ ესოდენ მტკიცედ ადგილი დაიმკვიდრა ჩვენს ყოფიერებაში ზოგიერთმა ხალხურმა გამონათქვამმა და მათ შორის ამანაც. სიზმარი მოციქულიაო. ამდენად იშვიათად როდი ხდება, რომ სიზმარი გარკვეულ გავლენას ახდენს ადამიანის ფსიქიკაზე და ძალაუნებურად განსაზღვრავს მის შემდგომ ნაბიჯებსო. ალექსანდრესათვის ეს არ არის მოცალეობის ჟამის ფილოსოფიური ჩხრიკედელაობა, რადგანაც სიზმრის მექანიზმს რომ უტრიალებს, თვალწინ უდგას ზუსტად ამხდარი ზბანების გაგრძელება ყოფით რეალობაში. გარიჟრაჟისთანავე ყარავულს მოესმოდა რამდენიმე გასროლა. ნიკო ჩოლოყაშვილის და ყველას იმ სამი რაზმელის ბედი შეაწუხებდა. ვაი თუ მდევარს გადააწყდნენო. ქაქუცა ალექსანდრესა და სერგო მაისურაძეს დაავალებდა სანოვაგეზე გაგზავნილ შეფიცულთა მოძებნას. დევართაგან დახსნათ და ისიც ხომ უნდა ეცნობებინათ მათთვის ბინა გამოვიცვალეთო, თორემ იმათ როდემდე უნდა ეხეტიალათ ტყე-ტყე.
ორივე ზედმიწევნით შეესწავლა ყოველი მთისა და ტყის ბუნება და არსება და რაც ტყეებსა და მთებს მოსდებოდნენ და სამზადისის არენადაც დაეგულებინათ და თავშესაფრადაც სირცხვილიც იქნებოდა თვითოეული ადგილის ნიშანთვისებებში შესაფერისად არ გარკვეულიყვნენ და მხოლოდ ალალბედზე მიმოწყდომოდნენ აქეთ-იქით. აი სივგომბორის მთას საშინელი ბურუსი რომ სჩვევოდა, განსაკუთრებით მაინც ზაფხულობით. კარგად მოეხსენებოდათ, უეცრად ჩამობნელდებოდა ხოლმე, თითქოს ცას პირი შეეკრას და უეცრადვე გამოაშუქებდა. ამიტომაც დაუყვებოდნენ ძალზე ფრთხილად ტყის პირს, ღამით მიტოვებული ბინისაკე. ახსოვდათ გზად საქონლის სადგომი რომ იყო და თავდაპირველად მის პატრონთან შევლა განიზრახეს. უსათუოდ ეწოდინება თუ რა მოხდა ჩვენს 10 უკვე ყოფილ ბინაზეო. სწორედ ის ბურუსი ჩამოწოლილიყო გომბორს რომ სჩვევოდა. ივარაუდებდნენ 150 მეტრი უნდა გვაშორებდეს იმ სადგომსო და ტყისპირად შემოუვლიდნენ, მაგრამ მისვლას არ იჩქარებდნენ. ეგებ ბურუსმა გადაიყაროს, თორემ მოულოდნელად რომ გადაიკაროს, ვინ იცის, რკალშიც ვიყოთ მომწყდეულნიო. დიდხანს არ მოუწევდათ ლოდინი, მართლაც ერთბაშად განათდებოდა იქაურობა, განათდებოდა და 5 თუ 6 კაცი მილიცია და პარტიულები შემოერტყმოდა ბინას და ზოგი შიგნითად შევიდოდა. პატრონი შინ რომ არ დახვდებოდათ, ერთხანს ისუნსულებდნენ გარშემო და რაკი ვერავის იპოვიდნენ, კიდეც გაბრუნდებოდნენ. მემუარისტი მათი გაბრუნების აღნიშნულად ამ იდიომს იყენებს, უკან მოუსვესო და ამ მარჯვედ მიგნებული ხალხური თქმით ხელშესახებად წარმოსახავს სურათსაც და განწყობილებასაც. ვიდრე შეიჭრებოდნენ დიდ გულზე არიან, მაგრამ არავინ რომ არ დახვდათ, შეფიქრიანებულან ხაფანგი არ იყოს, ახლო-მახლო არ იყვნენ ჩასაფრებულნი და თოფის გულაზე არ ვისხდეთო. ამიტომაც ასწრებდნენ ერთმანეთს, თორემ გაგულისებულნი უდანაშაულო მეპატრონეს ვინ იცის რას დამართებდნენ. ეგებ პოლიტიკურ ბანდიტთა ხელშეწყობაც მოედოთ შარად და პასუხიც ეგებინებინათ. ორი ლულა მართლაც მიბჯენოდათ, მაგრამ ტყვიები იქიდან მხოლოდ მაშინ გავარდებოდა, თუ კი უნებურად შეფიცულებისაკენ დაადგებოდნენ გზას, თორემ ამჯერად ალექსანდრე და სერგო ერთმანეთთან შეუთანხმებლად მოერიდებოდნენ სროლას. არ ღირდა აურზაურის ატეხა, ვაი თუ ის სამი რაზმელი ხიფათში ჩავაგდოთო. დევრის წასვლის შემდეგ კარგახანი ჩაევლიდა, ვიდრე ბინის პატრონი გამოჩნდებოდა. ესენი რომ ფრთხილად ანიშნებდნენ, დაიმედებულნი მასთან ახლო ნაცნობობით და ისიც მიუახლოვდებოდათ, მხოლოდ იმას შეიტყობდნენ, რომ მათ მიერ მიტოვებულ ბინაზე პატარა სროლა გამართულა. ამათ კი ამბის დაწვრილებით გაგებას წყუროდათ და ამისათვის გაგზავნიდნენ. ისიც გულდასმით გამოიძიებდა ყველაფერს და უამბობდათ. გამთენიისთანავე დაახლოებით 50 თუ 60 კაც შემოურტყამს ალყა, მაგრამ ვერავინ უპოვნიათო. ეტყობა იხტიბარი მაინც არ გაუტეხიათ და შეფიცულთა გამოჩენის მოლოდინში ერთხანს იქვე ჩასაფრებულანო. აუ ბედის წერას თუ სურდა, ის სამი რაზმელი შინ მაინც და მაინც მაშინ მობრუნებულიყო და
ჩასაფრებულ მტერს წაწყდომოდაო. მილიციას უმალვე გაუხსნია ცეცხლი და პირველი გასროლისთანავე ორი მოუკლავს. მესამეს კი გაქცევა მოუსწრიაო. ეს მესამე ლადო ოზანელი აღმოჩნდებოდა რამდენიმე დღის შემდეგ კვლავ რომ მოძებნიდა თანამებრძოლებს. მანამდე კი ბელადს უკვე გაეგზავნა ელიზბარ ვაჩნაძე იმ ორის ხმალაძისა და ბაკურაძის გვამების გამოსატანად, რათა შესაფერისად დაეკრძალათ მაინც, მაგრამ მოკლულთა ნეშტები მდევარს თელავში წაეღო გარკვეული წარმატების ნიშნად. წარმატება მაშინ გენახათ, სიზმრად გამოცხადებული ქალის დაჟინების ანგარიშს თუ არ გაუწევდა ქაქუცა ჩოლოყაშვილი, ბიჭები რა სიტყვიან, მოლამდებამ ასე რომ დამაფრთხო. ბედის წერას შეერკინებოდა სიზმრად მოლამდებული ქალი. ნიშანდობლივად რომ ვერ ამოეცნო მისი სახება ბელადს და ქართველი ქალის ზოგად იდეალს უფრო მიამსგავსებდა. შეერკინებოდა, მაგრამ ქაქუცას დახმარებასაც დაისაჭიროებდა. შენ ოღონდაც მენდე და წინააღმდეგობის მოძრაობა კვლავაც გაგრძელდებაო, თორემ ამხელა გარჯა და სამზადისი ისე ერდბაშად და უსახელოდ აღიკვეთებოდა, ვეღარავის დააჯერებდი თავისუფლების წყურვილი ასერიგად თუ გამჯდარიყო შეფიცულებში. თავი არ ეზოგებოდათ. ის გამოძახილი აღარ მოჰყვებოდა სულიერი სიმხნევისათვის ასე აუცილებელი რომ არის. მას ასე იოლად როგორ ჩაცვივდნენო, იკითხავდნენ გულგატეხილი ადამიანები, მათ მიმოსვლას რომ მისჩერებოდნენ იდუმალი და იმედიანი მზერით. ჯერ ყველაფერი არ დასრულებულა და დაზამთრებული მაისი კვლავ გამოზაფხულდებაო. ახლა კი რაღა ჰეროიკული გაბრძოლება უნდა შემორჩენოდა საზოგადოებრივ ცნობიერებას, მაგრამ ეს გაბრძოლება საყოველთაო უნდა ყოფილიყო და არა გომბორის ტყის შეტაკებად სახელდებული. ცოცხლები არ ჩაბარდებოდნენ მდევარს და თავიანთი თავგანწირვითაც აღბეჭდავდნენ საქართველოს ტრაგიკულ ისტორიას, მაგრამ მეტი ევალებოდათ და თუ იმ მეტს ავი ბედისწერა არ ანებებდათ, სიზმარი ხომ მაინც რჩებოდათ ხსნის გზად, ის მაინც ემფარველებოდათ და მდევარს ცარიელ ბინაში ატოვებდნენ ხელთ. ეგაა, თლათ უსისხლოდაც ვერ დააღწევდნენ თავს. ასე შენივთებულიყო იმ ეპიზოდში სიზმარი და ცხადი, თუმცა მხოლოდ ერთ ეპიზოდსაც ვერ დაარქმევ, რაკიღა შესაძლოა საბედისწეროც აღმოჩენილიყო. შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო მზადდება სტუდია კოცის ბაზაზე. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. Кайдрице